მამიშო ელიავა 19 წლის თბილისიდან. მიყვარს სირთულეები და სიმაღლეების დაპყრობა, როგორც პირდაპირ და ასევე გადატანითი მნიშვნელობით. X ფაქტორში მოსვლა ჩემთვის იყო ერთ-ერთი სირთულეთაგან. მაინტერესებდა შევძლებდი თუ არა და რო შევძელი ძალიან გამიხარდა. მასალა ხარ არაჩვეულებრივი, შენგან პროექტის გაკეთება შეიძლება და მე პირადად ხარს გიჭერ შენ. წარმატებისკენ პირველი ნაბიჯი უკვე გადავდგი და დღეს უნდა დავამტკიცო, რომ ვარ ღირსი ვიდგეთ იქ სცენაზე. ძალიან სექსუალური ბიჭი ხარ. ისეთი ხარ, სექს აფქვევ და მე მომწონს და კარგად გამომდგა და დამიჯერე რომ ბევრ გოგოს უნდა რომ გითხრას they wanna fall in love. დარწმუნებული ვარ ამაში. მე დაგსვავდი და ეხა გიო რას იზავს არ ვიცი. ერთადერთი რაც ძალიან მაგარია კამბიც ეს არის ხმის ტემბრი. და ერთადერთი ერთ-ერთი ალბათ დაბნეულია სოფო? დაბნეულია. არა, ხო. ერთ-ერთი, ერთ-ერთი. აი მაგალია. ნუ აი დავიბენი რა უნდა ხა პირდაპირ გულახდილათ მომ. ტუჩების კუნეტას გადავახტი და ეგეც ძალიან კაი იყო. მე ვერაფერს ვერ დავამატებ. ერთადერთი შენც გაწიშული ხა? არა, მე არ ვარ გაწიშული, შენ გაქთიშავ მალე თუ არ გაწიშული. კონკურსის ბოლომდე დაიცადე, გეხვეწები და მერე გავთიშოთ ერთმანეთს. შენ შარში ვარ, თუნდაც გავიცი. ვილაპარაკო თუ შენ ილაპარაკე. სტეფანე შენ. მე ვერაფერს ისეც ვერ დავამატებ, გარდა იმისა, რომ მართლა ეს ყველაფერი ორგანული იყო, რაც შენ გააკეთე. მიუხედავად იმ ბევრი ხარვეზისა, რაც სიმღერაში იყო, იმდანაც ორგანული ხარ, ვთვლი რომ აბსოლუტურად შეგიძლია ფინალამდე გასვლა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხარ და ყველაფერი გაქვს იმისთვის, რომ იყო X ფაქტორი. მიშა ელიავასე ერთ-ერთი და რა ერთადერთი. ხო, მე მაპატიეთ დავიბენ. დაიბნა. მე მგონი გიორგი უფრო გათიშულია შენზე ვიდრე მე. ერთ-ერთი პლუსია, რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთ-ერთი ვოკალი მთავარი და რაც არის მასში კარგი ის, რომ ის არავის არ გავს. ოვიდა გადაწყვეტილების დრო და მე უნდა კითხო. მიშო, პროექტი რჩება თუ მიდის? არ მყოფნის. ვერც ხალხის წინააღმდეგ ვერ წავალ და ვერც ჩემი თავის წინააღმდეგ რა თქმა უნდა. მიშენდი მოგდება.